Კიდევ ერთი ავარიული სახლი ბათუმში ტბელაბუსერიცის 29-ში მცხოვრებლები მერიას უყურადღებობაში ადანაშაულებენ ადგილობრივების თქმით. Კორპუსი ავარიულია და აქ ცხოვრებას საშიშია. Მოქალაქეების არაერთი მიმართვის მიუხედავად ქალაქის თვითმმართველობას ქმედითი ნაბიჯი არ გადაუდგამს. Ადგილზე იმყოფებოდა ინფრასტრუქტურისა და კეთილმოწყობის სამმართველოს უფროსიც. აკაკი ბერიძის თქმით დაზარალებულები მერიამ დროებით ქირაში გადაიყვანა და შენობის მდგომარეობაზე ექსპერტიზის დასკვნას აცელოდებიან, თუმცა ავარიულ კორპუსში მცხოვრებლები მის ნათქვამს უარყოფენ და ამბობენ, რომ ეს ყველა ფერისიცრუეა. მდგომარეობის დადგენის მიზნით სამხარაულის ექსპერტიზის ეროვნულ ბიუროში არის დანიშნული ექსპერტიზა. შესაბამისი ექსპერტიზის დასკვნის შემდგომ ამ დასკვნის საფუძველზე მიიღება გადაწყვეტილება უკვე ავარიული სახლების პროგრამის ფარგლებში. მეხუთე სართულიდან იმ სადარბაზოდან მუნიციპალური სერვისების სააგენტომ ხალხი გაიყვანა ქირაში. 2017 წლიდან გვაქვს სამხარაულის ექსპერტიზის დასკვნა, რის საფუძველზე წერია დასკვნაში, რომ ეს სახლი საცხოვრებლად არის უარგისი. Ну, გავიდა დრო, არავინ ყურადღება არ მოგვაქცია. წელს 2021 წლის 7 აპრილს კონკრეტულ მეოთხე სართულზე ბოლოს ადარბაზოში ჩამოვარდა ეგრეთ წოდებული სიმკარი. იყვნენ მერის წარმომადგენლები მოსული, ჩიქოვანიც იყო, ბატონი არჩილიც იყო მოსული და ნუ გითხრა, რომ დაიწყოთ ამ სადარბაზოს დაცლა. 500 ლარამდე უნდა მოინახოს ბინები და ჩვენ გადავიხდით ამ თანხას. იყო ამაზე საუბარი ნამდვილად, მაგრამ მეორე თუ მესამე დღეს ჯერ იმ სადარბაზოს დაცლა იყო დაწყებული. გითხრეს, რომ ჩვენ ბიუჯეტში თანხა არ გვაქვს. და გამოდის, რომ რაც გინდა ის გააკეთეთ, გინდა თქვენ გადაიხადეთ 500 ლარი, გინდა იმ დანგრეულ ბინაში იცხოვრეთ. ვიღაც მიმტკიცებს, რომ გადავიყვანეთო, მაგრამ ჩემი მეზობლები ყველა აქ ცხოვრობს და ხა მერის წარმომადგენლებმა უფრო კარგად იცის, ვინ გადავიდა ქირაში თუ მე უფრო კარგად და იქ მაცხოვრებელმა.